სოციალური სუბსიდიების სააგენტოს ზესტაფონის სერვის ცენტრს ყოველდღე ათეულობით ადამიანი აკითხავს იმის გასაგებად, თუ როდის მიიღებენ ისინი ელექტროენერგიისა და სურსათის ვაუჩერებს. Და არ მომივიდა იმის ვაუჩერი დენზე, არც სურსათის არ მომივიდა. Ვართ ისე ველოდებით მარტიდან დღეს ხვალ არ არის. Ელექტროენერგიისა და სურსათის ვაუჩერების მორიგი პარტია ზესტაფონში უკვე შემოტანილია. Ადგილობრივი ტერიტორიალური ორგანოების რწმუნებულების სიების რეესტრთან შეჯერების შემდეგ მათ დაქვემდებარებაში მცხოვრები აბონენტებისათვის გამოყოფილი ელექტროენერგიის ვაუჩერებს ოჯახებში თავად მიიტანენ, თუმცა მათი რაოდენობა არც ამ ეტაპზე აღმოჩნდა საკმარისი. Ყველა ეს პიროვნებები დარეგისტრირებული იყო საქენერგოში, ჰქონდათ მოთხოვნა, რომ არ მიუღიათ ვაუჩერები და მოვიდა სიები, მაგრამ ერთი 6 პიროვნება მყავს კიდე დარჩენილი, 6 ოჯახი, ძირითადი ოჯახები. ვაუჩერების დარიგება ქვეყანაში პრეზიდენტის ბრძანებულების საფუძველზე თებერვლის თვიდან დაიწყო. თავდაპირველად ელექტროენერგიის ვაუჩერები ეგრეთ წოდებული აქტიური მომხმარებლებისათვის დარიგდა. თუმცა სოფლებში, სადაც ჯერ კიდევ კომუნალური მრიცხველები ფუნქციონირებს, მათი რაოდენობა მეტის მეტად მცირე იყო. მეტიც, ზოგიერთ სოფელში, სადაც ათეულობით კომლი ცხოვრობს, ვაუჩერი მხოლოდ რამდენიმე მიიღო. მის გარეშე ქალაქის მოსახლეობის ნაწილიც დარჩა. საგანგებოდ მომზადილი სიების შემდეგ ვაუჩერები რეგიონებში მეორე პარტიად დაიგზავნა. ამას სურსათის ვაუჩერები მოჰყვა, რომელსაც ლიბერტი ბანკის ფილიალი ანაზღაურებდა 30 ლარის ფარგლებში. Თუმცა, როგორც გაერკვა, სიები ახლაც არასრულყოფილი აღმოჩნდა, რაც ვაუჩერების ეტაპობრივი გაცემის საფუძველი გახდა. Ვიწყებთ ქალაქში, ქალაქის წმუნებულებს გადაეცემათ ეს რაოდენობა და მოხდება მათ მისი დარიგება ქალაქში, რაც შეეხება სოფლებს. Სურსათის ვაუჩერების რეესტრთან დაკავშირებით იყო გარკვეული ხარვეზი, ხდება მისი დაზუსტება და ამის შემდგომ სოფლებში დაიწყება აღნიშნული ვაუჩერების დარიგება. Სამონადირეო ჯიშის ძახთა გადარჩენა და ზრუნვა მისი გამრავლებისთვის. ზესტაფონის მუნიციპალიტეტი უკვე მეორედ ძველ მონადირესთან ერთად ძახლების გამოფენის ორგანიზატორი იყო და თვალერებას განახლებული კულტურისა და დასვენების პარკი მასპინძლობდა. კონკურსში მონაწილეობას მეზობელი რაიონის წარმომადგენლებიც იღებდნენ. Და ფრიაც ასე ამოვნოა, რომ ეხლა ამ წუთში ყოველგვარი ძირითადი რესპუბლიკაში კინოლოგიური ღონისძიებები დამთავრებულია, ივნისის თვეში დამთავრდა და ძალიან სასიამოვნოა, რომ ზესტაფონში უკვე ზედიზედ მეორედ უკვე ტარდება ასეთი სასიამოვნო ღონისძიება და მე სასიამოვნოდ გაოცებული ვარ, რომ წელს გაცილებით უკეთესია როგორც ორგანიზაციული მხარე, ასევე თვითონ კონტინგენტები ძაღლების შემადგენლობა. თითქმის ყველა ჯიში ძაღლი იყო წარმოდგენილი და რაც თავარია, აი ზუსტად ჩვენისთვისაც მივისწრაფით, რომ ყავდეს რაც შეიძლება მეტი სუფთა სისხლის ძაღლი, რომ ამ ღონისძიებებს მიეცეს მეტი აზრი. Უნიკალური შეფასება და თავის სახეობაში პირველი ადგილი გერმანული ჯიშის კურცხარმა ბაფიმ მიიღო. ის ჯერ მხოლოდ წლის და 8 თვის არის. Შარშან თავი ჯიში პირველი ადგილია იყო. Წესაც პირველი თავი ჯიში და აბსოლუტურად პირველს გაიყვანეს და მიმალობა ყველას რა. Რამდენ წლის არის აღლი? წლის და 8 თვის არის. შესანიშნავია, აუცილებელია რომ ჯიშები განვითარდეს და რაც ახასიათებს ჯიშს, განვითარდეს სწორად და ნორმალურად, აუცილებელია. უნდა ეჩეს კაი ძაღლები რა. თავის სახეობაში პირველი ადგილი აიღო შოტლანდიურმა სეტერმაც, რომელიც კონკურსზე ქუთაისის სახელით წარდგა. გამორჩეულიყო თავის სახეობაში პოინტერის ჯიშის წარმომადგენელი როკოც. საქართველოს პირველ ადგილზე აქვს აღებული. პირველად იღებ წელს ზესტაფონში. არა, მეორედ. და ორივეჯერ პირველ ადგილზე გავიდა. ჩამოსული ვარ ქუთაისიდან, თემი მონადირე ძაღლი შოტლანდიური სეტერით. თავის ჯიში პირველი ადგილი აიღო და მოხარულია კანი. პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასული ძაღლების სიგელებით დაჯილდოვდნენ. განსაზღვრული იყო ფულადი ჯილდოებიც. ზესტაფონის მუნიციპალიტეტმა დააწესა პრიზი სამ ადგილზე, პირველზე, მეორეზე და მესამე ადგილზე, საკმაოდ სოლიდური პრიზები. თავისთავად ეს ღონისძიება არის ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი და ბევრ კარგ, ასე ვთქვათ, ბევრ კარგ ადამიანს, ბევრ კარგ წამოწყებას კიდევ დაუდებს საფუძველს ზესტაფონში. დღეს ეს ტარდება სამოყვარულო დონეზე, მაგრამ როგორც მე მივჩერები ვარ, საკმაოდ პროფესიონალ დონეზე გამოვა ყველაფერი. Როგორც გამოფენის ორგანიზატორები განმარტავენ, კონკურსი წინა წელთან შედარებით უფრო მასშტაბური იყო. ამას მონაწილეთა სიმრავლითა და მომრავლებული სუფთა სისხლის წარმომადგენლებით ხსნიან.
ამ შემთხვევაში შაშანდელთან უკეთესი რაოდენობა ყავდა. ყავდა ქუთაისიდან მოწვეული სტუმრები და რამდენიმე საუკეთესო ჯიშის ზაღლი ერთ-ერთმა პრიზის მიიღო მესამე პრიზი თანხა რაც იყო განკუთვნილი მესამე პრიზზე. ძალიან კარგი ღონისძიება ჩატარდა. მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ. მე მინდა აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ადგილობრივ თვითმართველობას, ბატონ გივი არაბიძეს პირადად, ანზორ ბარბაკაძეს და ყველა პირველს, ვინც გვერდში დაგვიდგა. Республикаში იშვიათ სახეობათა შორის დათვალიერებაზე საფრანგეთიდან ჩამოყვანილი ფოქს ტერიერი და ირლანდიური სეტერიც გამოჩნდა. საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის ფან კლუბის წევრები გულშემატკივრებს საკუთარი გუნდის საქომაგო დებატიჟებიან. ჩემპიონთა ლიგის მესამე საკვალიფიკაციო შეხვედრა ზესტაფონი გრაცი შტურმის წინააღმდეგ 26 ივლისს დინამო სტადიონზე 20 საათზე გამართავს. ადგილობრივი გამგეობისა და სამხარეო ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით ხვალინდელ მატჩზე დასასრებად გულშემატკივრებს ტრანსპორტი უფასოდ მოემსახურებათ. ცენტრალური სტადიონის მიმდებარე ტერიტორიიდან 8 ავტობუსი იქნება ქომაგთა განკარგულებაში. მსურველები დანიშნულების ადგილზე 14 საათიდან უნდა გამოცხადდნენ. სამწუხაროდ, მაგრამ UEFA-ს სანქციებიდან გამომდინარე ჩვენ სტადიონს არ აქვს უფლება რომ ჩატარდეს მატჩი, ამიტომ ხვალ ეროვნულზე მთელი ფეხბურთის მოყვარული საზოგადოება არ ამარტო ზესტაფონის მთლიანად მთელი საქართველოს, იმიტომ რომ ეს ხვალ ძალიან სერიოზული თამაშია და ფაქტიურად ხვალინდელი დღე ჩათვალეთ რომ ჩვენ ვართ საქართველოს სახე. მე მოუწოდებ ყველა ზესტაფონელ გულშემატკივარს როგორც ხვალ ისე არასდროს დაგჭირებია ჩვენ გუნდის გვერდში დგომა და დარწმუნებული ვარ რომ ხვალ ჩვენ სიტყვას ვიტყვით ეროვნულ სტადიონზე. რაც შეეხება მსურველებს გასვლა, ვისაც უნდა გუნდის ფან კლუბთან ერთად წამოვიდეს, გულშემატკივრებთან ერთად წამოვიდეს, ხვალ უნივერსალური თამაში გვაქვს. ერთი სიტყვით ხვალ ყველას ვთხოვთ რომ მოგზანდეთ თბილისში ზესტაფონისთვის საბალენში იყოთ. არც ერთმა ზესტაფონელმა არ უნდა გაიტეხოს იხტიბარი და ყველა უნდა წამოვიდეს თბილისში. არის გამოყოფილი 8 ავტობუსი, რისთვისაც დიდ მადლობას მოუხდით მთლიანად გუბერნიას, ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგებელს და მთლიანად გამგეობას და გთხოვთ ყველას რომ წამოდით და ერთად დაუდგეთ ჩვენ გუნდს, ჩვენ ქალაქს გვერდში.